დღეს ახალი სტილით 16 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს ნიკოლოზ ქართველს, აკოლუთიათა აღმწერელს, წმინდა მოწამეებს აკებს იმ ეპისკოპოსს, იოსებ ხუცეს და აითავლა დიაკონს, წმინდა მოწამეებს ატიკეს, აღაპის, ევდოქსის, კატერიოს, ისტუკარის, პაქტოვის, ნიქტოპოლიონის და მათ მეგობრებს, ღირს აკებს იმეს. ღირსი ნიკოლოზ ქართველი მეცამეტე საუკუნის შუა წლებიდან მეთოთხმეტე საუკუნის დასაწყისამდე ცხოვრობდა. ცნობილია, რომ იგი თავისი დროის ერთ-ერთი უდიდესი ჰიმნოგრაფი და სასულიერო მოღვაწე იყო. სამწუხაროდ, მისი ბიოგრაფიიდან და შემოქმედებიდან ჩვენამდე ძალიან ცოტა რამ არის მოღწეული. ანტონ კათალიკოსი ასახელებს მის ერთ თხზულებას: ამან უზომოდ წმიმისა გარდამოსვლის და საყენების შექმნა აკოლუთია, ხურვალსავე დარი ღვთისადმი ერისაგან მაღალ გამოთქმით. ეს აკოლუთია ქართულ კურთხევანში გვხვდება. ცნობილია, რომ წმინდა ნიკოლოზი მთარგმნელობითი საქმიანობითაც ყოფილა დაკავებული. ვარაუდობენ, რომ როგორც ლიტურგისტს მას უნდა ეკუთვნოდეს ის წესები, კერძოდ განგება წყლის კურთხევისა, რომელიც 1306-1316 წლებშია ნათარგმნი ბერძნულიდან ქართულად. ლადონ იოსელიანი წერს, რომ მან ათონის ივერთა მონასტრის ხელნაწერებში ნახა წმინდა ნიკოლოზის სხვა აკოლუთიაც. დღესვე არის ხსენება წმინდა მოწამეებისა, აკებს იმ ეპისკოპოსისა, იოსებ ხუცისა და აითალე დიაკონისა. აკებს იმ სპარსეთის ქალაქ ლაესონის ეკლესიას განაგებდა. ქრისტიანების მდევნელი საპორ მეფის ბრძანებით შეიპყრეს მწყემსთავარი, რომელიც იმ დროს 80 წლის იყო. ნეტარმა მტკიცედ განაცხადა უარი სპარსთა ღვთაებებისთვის მსხვერპლის შეწირვაზე, რისთვისაც სასტიკად გვემეს და საპყრობილეში ჩააგდეს. მეორე დღეს მასთან გამოამწყდიეს მხცოვანი ხუცესი იოსები და დიაკონი აითალი. სამი წელი იტანჯებოდნენ წმინდანები ტყვეობაში, მაგრამ ყველაფრისთვის მადლობდნენ და ადიდებდნენ უფალს. ერთხელ მზის ტაძარში მისულმა მეფე საპორმა სამი ტყვის ხილვა ისურვა. წყულებით სხეულდაფარულნი ნაგვემნი წარდნენ მარტვილები ურჯულო მართველის წინაშე, მაგრამ ხნედ აღიარეს ქრისტე და კიდევ ერთხელ თქვეს უარი წარმართული ღვთაებების თაყვანისცემას. მაშინ წმინდა მღვდელმთავარს თავი მოჰკვეთეს, ხუცესი და დიაკონი კი ქალაქში გაიყვანეს და ქვებით ჩაკოლეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.